დავით ნარმანია ოფიციალური ვიზიტით ირანში გაემგზავრა. ირანში ნარმანიას არაფერი ისეთი საქმე არ აქვს, მაგრამ EBRD-ზე მისი ინტერვიუს შემდეგ ინგლისურენოვან ქვეყნებში აღარ უშვებენ. რიგის სამიძე ღარიბაშვილი ისე წავიდა, რომ მარგველაშვილმა წაკამათებაც ვერ მოასწრო. Როგორც კულუარებიდან გავიგეთ, სამუშაო შეხვედრაზე, რომელზეც დელეგაციის შემადგენლობა უნდა განეხილათ, ღარიბაშვილმა თავი მოიმძინარა და პრეზიდენტსაც განუცხადეს: ჩვენ ახლა ვიძინებთ და საკითხი ხვალ გადავწყვიტოთო. ღამით კი პრემიერი უკვე თვითფრინავში იჯდა. მანამდე პრემიერი ღარიბაშვილი გურიას და აჭარას ეწვია და ჩაის განვითარების ახალი გეგმის შესახებ ისაუბრა. Პრემიერის განცხადებით გეგმა კომპლექსური იქნება, დაწყებული ჩაის ნარგავების განახლებით, დამთავრებული ჩაის თანამედროვე კომბინატების ამუშავებით და ჩაის პაკეტების კომფორტულად და ლამაზად დაფასოებით. ამას ყველაფერს ეს მთავრობა გააკეთებს, მოსახლეობასთან კი ერთი თხოვნა გვაქვს: ამ რუდუნებით მოყვანილ ჩაის თხუპუნით ნუდალებთ და ყველაფერს წყალში ჩაგვიყრითო. ლარის კურსი კიდევ გაუფასურდა. ლარის კურსის ასეთ დღეში აღმოჩენასთან დაკავშირებით ჩვენ არაფერ შუაში ვართო. რიგრიგობით გამოაცხადეს ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროებმა, ეროვნულმა ბანკმა და საქაერონავიგაციამ. საქაერონავიგაციის ამ სიაში აღმოჩენას უჩვეულოს უწოდებს შპს ტკბილი ქვეყნის ბუღალტერი ნია მორჩაძე და კიდევ უფრო უჩვეულოდ მიიჩნია ის ამბავი, რომ ჟურნალისტები კომენტარისთვის მასთან მივიდნენ. რუსთავის მაგისტრალის მუშები გაიფიცნენ. მათი თქმით, ისინი აქამდეც გაფიცულები იყვნენ. უბრალოდ ვისთვისაც უნდა ეთქვათ ვიფიცებითო, იმის სახლამდე გზა არ მიდიოდა და სანამ ეგეც არ დავაგეთ, ხმა ვერ ამოვიღეთო. მათი მოთხოვნაა, რომ ის ოცი ლარი, რასაც თავიდან დღიურად შეთანხმდნენ, მაშინ $13 იყო, ახლა 8 და რამენაირად ისევ 13 რომ გახდეს, ანუ 30 ლარი მოგვეციტო. რასაც კომპანიის ჩინელი მმართველი აცხადებს, მუშების მოთხოვნა სამართლიანია, ოღონდ ჩვენ რა შუაში ვართ, თქვენს მინისტრს მოთხოვეთ, გვარი არ მახსოვს და ბუდას რომ ჰგავსო. საპასუხო განცხადება გაფიცულმა მუშებმაც გააკეთეს: თუ ხელფასს არ მოგვიმატებთ, ამ მაგისტრალით რუსთავის ავტობაზრობას და სააკაძის მოედანს ერთმანეთ დავუკავშირებთ და საცობები მერე ნახეთო. სამცხე ჯავახეთის რეგიონში საქართველოში პირველი ენერგოეფექტური და მრავალპროფილიანი სკოლა გაიხსნა. განათლების სამინისტროს ინფორმაციით, მკაცრი კლიმატური პირობებით გამორჩეულ სოფელში ახალი სკოლა ზამთარში თბილი იქნება, ზაფხულში გრილი და შაბათკვირას თავისით დაიკეტება. ივნისიდან აგვისტომდე კი ოთახები დაიკეცება, მოსახლეობის ნაკვეთებში გავა და ფრინველებს დააფრთხობს. ბათუმში დღეს გახსნილ ჰილტონის სასტუმროს თავის კონკურენტად არ მიიჩნევს სასტუმრო ალიკას ხელმძღვანელი და ჰილტონთან შედარებით ალიკას უპირატესობას ფასებში ხედავს. მისი თქმით, სომეხი, თურქი და უკრაინელი ჩვენთან გაჩერდება და ის სნუპ დოგია თუ ვინც ხაა, ყავდეთ მაგენს, მაი არ მაშინებს მეო. ბოლო მონაცემებით საქართველოში შობადობა მოიმატა. დავით ნარმანიამ ამასთან დაკავშირებით განაცხადა: აი ამას ვამბობდი მე არჩევნების წინ, როცა დაგპირდი თბილისში მილიონი ძე იქნება თქო. უბრალოდ მდივან გოგოს ბეჭდვისას შეეშალა და ხალხმაც მილიონი ხე აიტაცაო. ინფორმაცია, რომელშიც ერთი სიტყვა ჩავამატეთ: ირაკლი ღარიბაშვილი ტოტალიზატორ აჭარას ეწვია. თამარ ბერუჩაშვილი ევროკავშირის ლიდერებს შენობით მიმართავს. სიღნახში მოქალაქემ არარეგისტრირებული იარაღი სროლით ჩააბარა. $1-ის ოფიციალური ღირებულება კინაღამ 2.36 ლარი გახდა. დინამო არენას ტაბლოს ტერიტორიაზე 60 ძირიკვიპაროსი დარგეს. უკრაინის რადაში ალექსანდრე კვიტაშვილის გათავისუფლების პროექტი თავისით დარეგისტრირდა. ახალციხეში ბაღის დამთავრების 50 წლის თავი აღნიშნეს. ჟურნალისტმა შეამოწმა რამდენად შორს ისმის მიკროფონში. ქობულეთში გზა გამგებლამდე დააგეს. ჩხოროწყუში ერთ-ერთი ანსამბლის წევრის ზომა ფორმა ვერ იშოვეს. თბილისში სროლის ჩემპიონატზე
მხოლოდ ბრმატყვია მოხვდა სამიზნეს. ნიჭიერები ვართ, მაგრამ ტვინი გვაქვს არეული ამბები. ანდების 6000-იანზე პირველ ამსვლელმა ქართველმა მთასვლელმა მწერვალს მეგობრის სახელი ჭიპა ზაურა დაარქვა. ქართველმა ბიოლოგმა ახალი ზესწრაფი და გიგანტური ფუტკრები გამოიყვანა და მეზობელს მიუქსია. ნინოწმინდელმა მიკრობიოლოგმა ვირთხაში ნივრის გენი გადანერგა და იგივე ზომის ვირთხა მიიღო, ოღონდ კიდევ უფრო ცუდი სუნით. კახელმა ფიზიკოსმა ასტეროიდის ნატეხი ოფიციალურად შეისყიდა და ქეიფისას განსხვავებულად იყენებს. შუახეველმა მეცნიერმა ტორნადოს გეზის შეცვლის მეთოდს მიაგნო და არავის ეუბნება. ანაკლიელმა მეცნიერმა ქათმის ხელოვნური ღვიძლის გამოყვანა ისწავლა და კუჭმაჭში ხმარობს. ამინდი.